უნგრეთში გახსნით ბავშვთა პანსიონთან დაკავშირებით, ჩვენ თუ გვაქვს რაიმე ინფორმაცია, ჩვენი პოზიცია როგორია, რას აცხადებენ, რამდენად არის კანონიერი მისი ამოქმედება? რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის და სააგენტოსთვის აღნიშნული ინფორმაცია სამწუხაროდ ცნობილი გახდა მხოლოდ პრესის საშუალებით. რეალურად მოხსენებული დაწესებულება, რომელიც ითვალისწინებს 50 ბავშვის 24 საათიან ზრუნვაში ყოფნას, ეს არ ამგონია რომ იყოს სკოლა პანსიონთან მიახლოვებული სტრუქტურა, თუმცა კი რამდენადაც ჩვენ გავარკვეთ, ჯანდაცვის განათლების სამინისტროს არ აქვს მკვეთრი რეგულაციები აღნიშნულთან დაკავშირებით. მე არ შემიძლია რომ არ აღნიშნო აღნიშნულ ორგანიზაციას, რომელიც ხსნის აღნიშნულ სკოლა პანსიონს, ასევე მას აქვს ლიცენზია მოპოვებული მცირე საოჯახო ტიპის სახლის მართვაზე, რომელიც არის თბილისში და შესაბამისად ამ ორგანიზაციისათვის ძალიან კარგად იყო ცნობილი სახელმწიფოს პოლიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვები სახელმწიფო მზრუნველობაში უნდა იყვნენ მცირე საოჯახო ტიპის სახლში ან მინდობით აღსტაში. ეს არ არის ვინმეს კონკრეტული ახირება, ეს არის უშუალოდ ბავშვთა კეთილდღეობიდან გამომდინარე. წარმოუდგენელია ბავშვი იყოს სააღწელო დაწესებულებაში 24 საათი და დიდი რაოდენობა. თითოეული ბავშვის მიმართ უნდა იყოს ინდივიდუალური მიდგომა. რასაკვირველია, თბილისის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მოთხოვნები ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში სხვადასხვა არის. აჭარა არის ძალიან სპეციფიური, ძალიან სენსიტიური მხარე. ჩვენთვის ცნობილია, რომ არსებობს იქ მედრესები, ასეთი მუსულმანური პანსიონები. თავისთავად ამის მიმართ ჩვენი დამოკიდებულება რასაკვირველია არ არის ძალიან კარგი. ეს საჭიროებები, რაც არის დღეს აჭარაში, გახლავთ ის, რომ რეალურად გვჭირდება ჩვენ ოჯახების გაძლიერება და ოჯახის გაძლიერება არ ნიშნავს ოჯახებიდან ბავშვების გამოყვანას, მშობლისა და შვილის ერთმანეთთან დაშორებას. ოჯახის გაძლიერება ნიშნავს თითოეული ოჯახის საჭიროებების განსაზღვრას. მნიშვნელოვანია ქობულეთში გაიხსნას დღის ცენტრი, როგორც ჯანმრთელი ბავშვებისათვის, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებისათვის. ის, რასაც აღნიშნული ორგანიზაცია ამბობს, რომ მათ მიაწვდის არაფორმალურ განათლებას, დღის ცენტრი სწორედ, რასაც სახელმწიფოც აფინანსებს თავის მხრივ, ამოიაზრებს აი ამ კომპონენტს ორჯერად კვებას არაფორმალური განათლების მიწოდებას. ამ შემთხვევაში ბავშვების გამოყვანა ოჯახებიდან თავისთავად არ ხდება. სახელმწიფოს პოლიტიკა არის ყველა ბავშვი იყოს თავის ბიოლოგიურ ოჯახში. მოვახდინოთ ოჯახების გაძლიერება. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, აღნიშნული ორგანიზაცია ძალიან კარგად თანამშრომლობდა, აძლიერებდა ოჯახებს. ჰქონდა ოჯახებთან ასეთი ქველმოქმედებითი ურთიერთობა აჭარის რეგიონში. ჩემთვის უბრალოდ გაუგებარია ორგანიზაცია, რომელმაც ზუსტად იცის, როგორ უნდა გაიაროს ლიცენზირება, რა არის ლიცენზირების და ბავშვთა ზრუნვის სტანდარტები. რატომ გადაწყვიტა მან სააგენტოს გვერდისავლით აღნიშნული დაწესებულების გახსნა, ჩემთვის ნამდვილად გაუგებარია. თუმცა კი რამდენადაც ვიცი, სკოლა პანსიონის გახსნის შესახებ აღნიშნულ ორგანიზაციას არც განათლების სამინისტროსთან არ ჰქონდა რაიმე ურთი კონსულტაცია გავლილი განათლების სამინისტროსთან. ნახოთ, რამდენადაც ვიცით დაზუსტებით დღის მდგომარეობით, აღნიშნულ ორგანიზაციაში არც ერთი ბავშვი არ იმყოფება. შესაბამისად შეფასება იმისა, ეს დაწესებულება რა არის, რეალურად შეუძლებელია? აუცილებლად ჩაერთვებიან თავისთავად სააგენტოს თანამშრომლები ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში მომუშავენ, მოახდენენ ვიზიტს, განსაზღვრავენ რა ტიპის დაწესებულება არის და მე მაინც ჩემ პოზიციას განსაზღვრავ და ვიტყვი, რომ თუ გინდი იყოს სკოლა პანსიონი 50 ბავშვზე, არანაირად არ მოიაზრებს თითოეული ბავშვის საჭიროებებს. ამაზე დღეს საუბრობს განათლების სამინისტროს. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, განათლების სამინისტროში არის სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს სკოლა პანსიონების საკანონმდებლო რეგულაციებზე და თავისთავად ისინი გაითვალისწინებენ იმ ბავშვთა ზრუნვის სტანდარტებს, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არის. მახინჯაურში იყო ჩვილბავშთა სახლი, რომელიც დაიხურა. აღნიშნული დაწესებულების ტერიტორიაზე არის დედათა და ბავშვთა თავშესაფარი. ეს არავითარ შემთხვევაში არ არის ბავშვთა სახლი. აღნიშნულ დედათა და ბავშვთა თავშესაფარს აფინანსებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და ასევე არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრი, სწორედ აი იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, სადაც არიან ბავშვები დილიდან საღამომდე, იღებენ ორჯერად კვების კომპონენტი და აქვთ რესოციალიზაციის კომპონენტი და აღნიშნულს
აფინანსებს სახელმწიფო. სალიბაურში არსებობდა თავის დროზე და ეს უკვე არა რამოდენიმე წელია. Იყო სკოლა პანსიონი ძველი, რომელიც თავის დროზე იყო ნიჭიერ ბავშვთა მათემატიკური განხრით სკოლა პანსიონი. დღეს მდგომარეობითაც არის სკოლა პანსიონი, რომელიც არის განათლების სამინისტროს რეგულაციაში. Да, ის მეუფე დიმიტრის აქვს კიდევ რაღაც სტატუსი. კი, არსებობს. მე იმიტომ გითხარით, რომ აჭარა არის ძალიან სპეციფიური, არის ძალიან ბევრი სოციალური პრობლემების მატარებელი ოჯახები, თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობით, თავისი მაღალმთიანი სოფლებით, სადაც რეალურად იქ პრობლემები არის სოციალური და ეკონომიური. არსებობდა აჭარაში, როგორც ეხლა დაიწყო მედრესე არის, რამოდენიმე მუსულმანური დაწესებულება, არსებობს მეუფე დიმიტრის აქვს. ბავშვთა თავშესაფარი და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ თავშესაფართან ძალიან კარგად თანამშრომლობს სოციალური მომსახურების აგენტო. სოციალური მუშაკების შესრულები არიან, შეფასებები ხდება ამ ბავშვების საჭიროებების და სწორედ დიმიტრის დახმარებით ხდება ამ ბავშვებთან ურთიერთობა. ჩვენ ერთიანად ვმუშაობთ, რომ აღნიშნული თავშესაფარის ბავშვთა კონტინგენტის შეფასება შესწავლა და ბიოლოგიური ოჯახების შესწავლა მოხდეს და კიდევ ახალი სხვადასხვა ტიპის და ფორმის დაწესებულები თავისთავად ეს ბავშვებისთვის საკეთილდღეო არ არის. შესაძლებელია ყველანაირი ქველმოქმედების და რესურსის ბავშვთა ნამდვილად კეთილდღეობისთვის მიმართვა. Thank you.